სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. სიტყვა თქმული წმინდათა შორის მამისა ჩვენისა ლუკა ყირიმელისა. ირიაკესა მენელსაცხებლე დედათას. უდიდესი პატივი ხვდათ-წილად მენელსაცხებლე დედებს. რამე თუ წმინდა ეკლესია აღასრულებს მათ ხსენებას დიდმარხვის მესამე კვირას. რით დაიმსახურეს მათ ამგვარი პატივი? რატომ განადიდებს მათ წმინდა ეკლესია? რამე თუ ბრწყინავენ ისინი თქვენთვის, ქალებისათვის, წმინდა და მიუწვდომელი სიმაღლის მაგალითად. მაგალითად იმისა, თუ როგორები უნდა იყვნენ ქალები. განუზომელ პატივს მიაგებს წმინდა ეკლესია წმინდა მენელსაცხებლებს. ქრისტეს მიმართ მათი ენით გამოუთქმელი სიყვარულის გამო. რამემ მთლიანად მიუძღვნეს თავიანთი გული უფალ იესო ქრისტეს. კიდევ იმიტომ მიაგებს პატივს, რომ ისინი რითაც შეეძლოთ, ყველაფრით ემსახურებოდნენ უფალს. ემსახურებოდნენ თავიანთი მამულით, ქალური მზრუნველობით და მის ყოველგვარ ყოფით საჭიროებას აგვარებდნენ და თითოეული ქალისათვის მაგალითის მიმცემები არიან, თუ მთელი გულით როგორ უნდა შეიყვარო უფალი იესო და ემსახურო მას. რით ვემსახუროთ? პირველად პირადად მას, მენელსაცხებლე დედათა მსგავსად ვერ ემსახურებით, რამე თუ იგი ახლა ჩვენთან არ არის. უფალს უნდა ემსახუროთ, როგორც მცირე ძმათაგან, ყველა უბედურის, უპოვარის, ბეჩავის, ჩაგრულის, დახმარებითა და გვერდში დგომით, ვინც თქვენს გულმოწყალებას საჭიროებს. ამრიგად, წმინდა მენელსაცხებლე დედანი აღამაღლა ქრისტემ თქვენ, ქრისტიანთა წინაშე, როგორც დიდებული მისაბაძი მაგალითი. ყველა ჩვენგანს, ქრისტიანებს, ქრისტემ გვიანდერძა ვიყოთ ისეთივე სრულნი, როგორიც ჩვენი ზეციური მამა. რარი გუზომოდ რთულია იყო ზეციური მამისავით სრულყოფილი. მაგრამ არც ისე რთული და თქვენთვის ქალებისთვის გაცილებით უფრო მისაღწევია იყოთ სრულყოფილები, როგორებიც წმინდა მენელსაცხებლე დედანი იყო. მიბაძეთ მათ, ისწრაფოდეთ მიაღწიოთ გულის ისეთ სვისპეტაკესა და იმ თავდადებულ სიყვარულს ქრისტეს მიმართ, რომლითაც ანთებული იყვნენ ისინი. მიბაძეთ მათ და უპირველესად მარიამ მაგდალინას, რომელმაც მოციქულთა სწორის წოდება გულმოდგინე ქადაგების გამო დამსახურებულად მიიღო და მასთან ერთად მიბაძეთ სხვა მენელსაცხებლეთ, რომლებმაც არანაკლები ღვაწლი გასწიეს მოციქულებთან შედარებით. წმინდა მარიამ მაგდალინელი ყველაზე მოშურნე მქადაგებელი იყო ქრისტეს სახარებისა. მისი გული ისეთი უზომო თავგანწირვით ემსახურებოდა ამ დიდებულ საქმეს, რომ აღდგომის დღესაც არ შეშინებია პირისპირ წარდგომოდა რომის იმპერატორ ტიბერიუსს. მან იმპერატორს წითელი კვერცხი გაუწოდა და ახარა, ქრისტე აღდგა. იგი ტიბერიუსს უქადაგებდა ქრისტეზე და მისი ქადაგება იმდენად ძლიერი იყო, რომ იმპერატორმა ქრისტე იწამა. ბრწყინვალე ქადაგებით თქვენ თავს ვერ გამოიჩეთ, მაგრამ იქადაგოთ ქრისტეზე საკუთარი ცხოვრებით და თქვენი სუსტი სიტყვებით ეს შეგიძლიათ. მაშ მიბაძეთ ყველამ წმინდა მენელსაცხებლე დედებს. წინა წლებში ამ დღეს მე აღვამაღლე ქალის გული და მიუთითე მის უდიდეს ღირსებაზე, მამაკაცის გულთან შედარებით. ცხადია, ამას არც დღეს უარყოფ. ახლა კი გეტყვით, რომ ნეტარნი ხართ ყველანი, რადგან ქალები ხართ. იამაყეთ ქალის წოდებით, იამაყეთ იმით, რომ მამაკაცებად კი არა, ქალებად დაიბადეთ, რამე თუ უფალმა მათთან შედარებით გაცილებით უკეთესი გული მოგმადლათ. გული, რომელიც ყოველგვარ სიწმინდეს ითვისებს, გული ცვილივით რბილი და ქრისტეს ჭეშმარიტების აღუქმელი. მამაკაცების მსგავსად ცივი გონებით არ ცხოვრობთ, არამედ ცოცხლობთ გულის კარნახით, რამე თუ ადამიანის გული გონებასთან ერთად შემეცნების ორგანოა და გულით შემეცნება უპირატესია გონებრივ შემეცნებასთან შედარებით. ამრიგად, კურთხეულია უფალი, რომელმაც სირბილით, სათნოებით და სიკეთის მიმართ განსაკუთრებული მგრძნობელობით აღსავსე გული მოგმაგდა. მაგრამ განა ასეთია ყველა ქალი, არა და არა, ყველა ასეთი არ არის. რამე თუ ქალთა გულები ისე განსხვავდება ერთმანეთისგან, როგორც ჩრდილოეთ და სამხრეთ პოლუსები. რბილი გულის მქონე სათნო ქალების გვერდით მრავალი ბოროტი ქალია და უნდა იცოდეთ,
რომ ბოროტი ქალი გაცილებით უარესია ბოროტ მამაკაცზე. რადგანაც თუ ქალი ბოროტების გზას დაადგა, უფრო შორს მიდის, ვიდრე იმავე გზაზე შემდგარი მამაკაცი. უძველეს დროში იყო დიდი ბრძენი, ისუ ზირაფი, რომელმაც ასეთი სიტყვები თქვა ბოროტ ქალებზე. ყოველგვარი ჭრილობა დაითმინება, მაგრამ არა ჭრილობა გულისა. ყოველი სიავე, მაგრამ არა სიავე ქალისა. და კიდევ, ავი ცოლი ხარის მორყეული უღელია, მის დამჭერს გინდა მორიელი შეუპყრია. ჭეშმარიტება, ღრმა ჭეშმარიტებაა ეს ატესტაცია. სწორედ ასეა, ქალის ბოროტება გაუსაძლისია და igიც გაცილებით უარესია ვიდრე მამაკაცისა. ძველი დროის მეორე უდიდესმა ბრძენმა, მეფე სოლომონმა თავის იგავებში ბრძანა და ყოველი საცოი დაიმარხე გულსაშინა, რომლისაგან არიან გამოსავალნი ცხოვრებისანი. ან მადლისმიერი, ან კეთილსურნელებით ახსავსე, ან მყრალი, ანაც საძაგელი. გულიდან მომდინარეობს ცხოვრების ყველა წყარო, ამიტომ განსაკუთრებით უნდა მოუფრთხილდეთ გულს, რომ მუდამ სპეტაკი იყოს იგი, რათა მისგან მოედინებოდეს კეთილსურნელებით ახსავსე კურთხეული წყაროები. მოისპე შენგან პარვაი ზაკული და ცრუნი ბაგენი განიშორე შენგან. ხედავთ, მე უკვე შევწყვიტე ქება და განდიდება ქალის გულისა და მის მხილებას შეუდექი. რატომ? ცხადია არა კადნიერებით, არამედ თქვენს მიმართ დიდი სიყვარულითა და სურვილით, რომ საკუთარი გულის გამოსწორებაში დაგეხმაროთ. რამე თუ ვიდრე მენელსაცხებლე დედათა ღირსეულ მიმბაძველებად იქცევით, უნდა მოინანიოთ, განიწმინდოთ თქვენი გული, აღმოფხრათ მისგან ყოველივე ბოროტება, რომლის კვალიც კი არ ყოფილა წმინდა მენელსაცხებლე გულებში. ღირსი ელისაბედის ცხოვრებაში, რომელიც ქალთა მონასტრის წინამძღვარი გახდა, ვკითხულობთ, რომ იგი მუდამ კიდიდ-კიდედმდე შეისწავლიდა საკუთარ გულს, აგრეთვე თვალყურს ადევნებდა და შეიმეცნებდა თავისი დების გულებსაც. და რას მიაღწია მან, რას ვისმენთ მისგან? ვისმენთ, რომ ქალებს ყველაზე მეტად ახასიათებთ სიცრუის მზაკრობის, თვალთმაქცობისა და ავსიტყვაობის ცოდვები და ეს ნამდვილად ასეა. სიცრუე, ეს ქალებში ყველაზე გავრცელებული მანკიერებაა. არსებობენ უბედური ქალები, განსაკუთრებით ახალგაზრდებს შორის, რომლებიც ადრეული ასაკიდან მიეჩვნენ ტყუილების თქმას. უდარდელი მშობლები კი არ სჯიდნენ და მათ გამოსწორებას არ ცდილობდნენ და სიცრუე ამ საბრალო ქალების გამოუსწორებელ ჩვევად იქცა. ისინი განუწყვეტლი ვიტყუებიან ყოველგვარი საჭიროების გარეშე, იგონებენ არარსებულ ამბებს თავიანთი ცხოვრებიდან, ცრუობენ, თითქოს ყველაფერი ეს მოხდა და ყოველივე მათ გადაიტანეს. ასეთი ქალები იმ ზომამდე მატყუარები არიან, რომ თავადვე იჯერებენ იმ ტყუილებს, რომლებსაც მათი ენა თხზავს. რა უნდა ქნან ამ საბრალოებმა? როგორ გამოასწორონ საკუთარი თავი? უპირველეს ყოვლისა, მათ უნდა შეიგნონ, თუ რა საძაგლობაა სიცრუე, როგორი მძიმეა ეს მანკიერება და დაიმახსოვრონ მალაქია წინასწარმეტყველის საშინელი სიტყვები. წყეულ იყავ. უნდა გვახსოვდეს დავით მეფსალმუნის სიტყვებიც. ნეტარ არს კაცი, რომელსა არა შეურაცხოს უფალმა ცოდვაი, არც პირსა მისა ზაკვაი. ზაკრობა კი სიცრუის ერთ-ერთი ფორმაა. ამ ნეტარებისკენ უნდა მივისწრაფოთ. ხოლო სხვა ფსალმუნში კითხულობთ. უფალო იხსენ სული ჩემი ბაგეთაგან სრუთა და ენინცა მზაყვარისაგან. ისეთი მძიმე იყო მეფსალმუნე დავითისთვის სიცრუისა და მზაკრობის გადატანა, რომ ლოცულობდა, რათა უფალს ეხსნა იგი ცრუ ბაგეთაგან, რომელიც ანჯავდა და აწამებდა მის წმინდა გულს. და ყოველ მატყუარა ქალს ეშინოდეს იმ სიტყვებისა, რომლებიც თავად ღმერთისგან მოისმინა დიდებულ გამოცხადებაში კუნძულ პათმოსზე წმინდა მოციქულმა იოანე ღვთისმეტყველმა. აი რა მოისმინა მან ღმრთისაგან. მეძავთა და მწამვლელთა და კერპსახურთა და ყოველთა მტყუართაი ნაწილი მათი იყოს ტბასამას ცეცხლითა და წუნწუბითა მოთხინარეს. აი თუ ასეთი უბედური, საბოლოოდ მატყუარად გადაქცეული ქალი მუდამ სიცრუე რომ მოედინება მის ბაგეთაგან, შეძრწუნდება მალაქია წინასწარმეტყველის წყევლის ამ სიტყვებით. თუ კი თავზარს დასცემ საკუთარი ხვედრი იმ ტბაში აღმოჩენისა, რომელიც ცეცხლითა და წუნწუბით იწვის, მაშინ სხვა რაღა უნდა ქნას, გარდა იმისა, რომ გამოსწორდეს. და მას ერთ რჩევას მივცემ. თუ კი
უდარდელი მშობლები არ გსჯიდნენ, ახლა მაინც მოეგე გონს და გამოსწორებისათვის თავად იზრუნე. ითხოვე, რომ სისხლამდე გაგწყეპლონ და თუ არ გიშველის, კვლავაც გაიმეორონ. ხოლო როდესაც გაიწყეპლები, მაშინ მოეგები გონს და შენს მათყუარა ენას კბილს დააჭერ და შენში მხსნელი სირცხვილიც მიემატება. იმ ქალებს რა უთხრა, რომლებიც ამ საბრალოთა მსგავსად ყოველთვის არ იტყუებიან და როგორც ყოველი ჩვენგანი და ყველა მამაკაცი, მხოლოდ ზოგჯერ ცრუობენ. მათ ვეთყვი, რომ სიცრუე უმძიმესი ცოდვაა. თუ საკუთარ თავს ტყუილში დაიჭერ, შეგწყვეს და სიცრუე, რომელიც დაუშვი მოინანიე. მოინანიე დიდხანს, იმდენ ხანს, რამდენსაც საკუთარი გული გიკარნახებს. მოინანიე იესოს ლოცვის გამეორებითა და თაყვანისცემით. თავი მიწამდე დახარე და წარმოთქვი, უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცრუ. და შეგინდობს უფალი და გაგათავისუფლებს სიცრუისაგან, რომელსაც ბევრი სხვადასხვა ფორმა გააჩნია. მისი ერთ-ერთი ფორმა თვალთმაქცობაა, რომელიც უამრავი ქალისთვისაა დამახასიათებელი. მინახავს ქალები, რომლებიც ისე ოსტატურად თვალთმაქცობდნენ, რომ სინამდვილეში საზიზღართ და ავსუნიანთ, ისე კარგად შეეძლოთ წმინდანის ნიღაბის მორგება, რომ ღვთისმოსავებად გვაჩვენებდნენ თავს. მათ უფლისგან მძიმე სასჯელიერი. საკმარისია სიცრუეზე და მის მრავალსახეობებზე საუბარი, თუმცა ბოლომდე საკმარისი არაა. არსებობს კიდევ ერთი ფორმა სიცრუისა, სიყალბე. ძალიან ბევრ ქალს უყვარს სიყალბე, უყვარს თავის მორთვა მოკაზმა, ძვირფასი სამოსითა და სხვადასხვა სამკაულით. მათზე ასე ამბობს პეტრე მოციქული. ეგრეთვე ცოლნი დაიმორჩილენი თვისთა ქმართა, რაითა რაღა თუ ვინმე ურჩ არიან სიტყვის ამის, დედათა სვლისა მისგან თვინიერად სიტყვისა შეიძინნენ. ხედვიდან რა იგინის შიშით, წმინდას ამას სვლასა თქვენსა, რომელი იყავ არა გარეშით ამით განთხსვითად მათაითა და შესხმითა ოქროისაითა, ინა შემოსითა სამოსლისაითა, შემკობაი არამედ დაფარული იგი გულისა კაცი, უხრწნელით ამით მშვიდის ამის და მყუდროისა სულისა წესითა, რომელ არს წინაშე ღმრთისა ფრიად პატიოსა. ხოი რა წმინდა სიტყვებია, ხოი რა რიგ გმართებთ იმის დამახსოვრება, რომ სპეტაკი და ღვთისმოშიში ცხოვრებით, სულიერი სიმშვიდით, ყოველგვარი სამკაულისა და შეღებილი სახის გარეშეც შესაძლებელია თქვენი ქმრების გულის შეცვლა და ქრისტიანული ცხოვრების გზაზე მათი დაყენება. ხოი როგორი სიმართლეა, ხოი როგორი ჭეშმარიტებაა, რა რიგ უმნიშვნელოა ვაგისა და წარბების შეღება. ეს სიყალბეა. სიყალბე კი ტყუილია, ხოლო ტყუილი სისაძაღლეა. და არავინ იყოს თქვენ შორის ყალბი, იყავით სპეტაკი. და ყველა თქვენგანის სამკაულს იდუმალი გულის ადამიანი წარმოადგენდეს. აი ასე, გაგამწუხრეთ მხილები. მომიტევეთ მე. მომიტევეთ. თავადაც ცოდვილი ვარ და თქვენ გამხელთ. მაშ როგორ მოვიქცე? უფალმა ისეთ თანამდებობაზე დამაყენა, რომ ხსნისკენ მიმავალ გზაზე უნდა გიხელმძღვანელოთ. არა მარტო უნდა გაქოთ, ხშირად გულიც უნდა დაგწყვიტოთ. ჯერჯერობით კი ამას გეტყვით. და ყველანი ჩემო საყვარლებო, გულწრფელად ღვთისმოსავებო, ისეთივე სპეტაკლი იყავით, როგორც წმინდა მენელსაცხებლე დედები. და თქვენთვის ქალის სრულყოფილების იდეალს მენელსაცხებლე დედები წარმოადგენდნენ. და თქვენს გულში ღრმა სიყვარული ჩასახლდეს უფალი იესოს მიმართ. და ისწრაფოდეთ მთელი არსებით, რამდენადაც ძალა შეგწევთ, ემსახუროთ უფალს ისე, როგორც მენელსაცხებლე დედანი ემსახურებოდნენ. ხოლო მსახურება თქვენი ადამიანების მიმართ სიყვარული და გულმოწყალება იყოს. წმინდა ლუკა ყირიმელი შეგვეციოს და მენელსაცხებლე დედები. მადლობა წმინდა ლუკას ასეთი სიღრმისეული და სწორი ქადაგებისთვის. ჩვენ როგორც წესი მართლაც თანამედროვე სამღვდელოებას ცოტა გვეშინია ხოლმე სიმართლის თქმა. და ეს ჩვენი მინუსი არის, რომ ვიღაცას არ ვაწყენიოთ, ვიღაცას გული არ დავწყვიტოთ. მაგრამ აი როგორც წმინდა ლუკამ თქვა, მასაც და ჩვენც ისეთი ადგილი მოგვანიჭა ღმერთმა, რომ მხოლოდ ქებადიდებისთვის არ ავდგევართ. უპირველეს ყოვლისა საკუთარი თავის და მერე რა თქმა უნდა ყველა ჩვენზე მობარებული ადამიანის სულისთვის პასუხს ვაგებ და ამიტომ ხანდახან გვიწევს ხოლმე ესე ვთქვათ
ცოტა გულდასაწყვეტი გამომაფხიზლებელი სიტყვის თქმა, რომელიც დღეს მოვისმინეთ და ალბათ ვფიქრობ, რომ ძალიან დროული იყო, იმიტომ რომ თანამედროვე ქალის მდგომარეობა სამწუხაროა, რბილად რო ვთქვა. განსაკუთრებით ახალგაზრდების. მათი ჩაცმულობა, მათი იერსახე სხვა რომ არაფერი არ ვთქვათ, მართლაც როგორც ჩრდილოეთ პოლუსი და სამხრეთ პოლუსი, ისე არიან დაშორებულები ქრისტეს სწავლებისაგან. Ძალიანად ხორცის კულტია შექმნილი ქალისგან და მე ვფიქრობ, რომ ეშმაკი ხარობს თუ როგორ დასცა ქალი, როგორ წაართვა მას ღირსება. მე ვფიქრობ, რომ არა მარტო მე ვფიქრობ, რომ ქალის მთავარი ღირსება არის მისი სიწმინდე და მისი გული, როგორც წმინდა ლუკა ყირიმელმა თქვა. და სწორედ ამას ართმევს დღეს ეშმაკი ქალს. და რა თქმა უნდა, ამას უფუთავს თავისუფლებით, თავისუფალი არჩევანით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ჩვენ ხედავთ ჩვენს გარშემო სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ხორცის კულტს. მეტი არაფერი არ ქვია ამას. გოგონები დადიან ისე, როგორც მე არც ისე დიდი ვარ, სულ 46 წლისა ვარ, ჩემს ბავშვობაში რომ ისე დანახული, ჩაცმული ვინმე დაგვენახა, მისი ოჯახიც კი ვერ გამოყოფდა სირცხვილით თავს ქუჩაში. ოჯახიც კი ვერ გამოყოფდა თავს სირცხვილით ქუჩაში. და დღეს სამწუხაროდ მამები უწონებენ თავიანთ შვილებს ასეთ ჩაცმულობას. არ ვიცი როგორ მივედით აქამდე, მაგრამ უბრალოდ კი ვიცი, მაგრამ ეს საუბარი ძალიან დიდხანს გაგრძელდება, ამიტომ დღეს ამაზე არ ვისაუბრებ. უბრალოდ ვისურვებდი, რომ ყველა მამაკაცს უპირველეს ყოვლისა ალბათ და მერე ყველა ქალს გაიაზრებინოთ რა არის მთავარი ღირსება. აი პეტრე მოციქულმა რა გითხრა ჩვენ, ხო? რომ ქალის ღირსება იმაში კი არ არის, რომ შეიმკოს, მოიკაზმოს, გამოიპრანჭოს, ქრისტიან ქალზეა საუბარი. არამედ ის, რომ წრფელი გული ქონდეს, სუფთა გული ქონდეს. აი ეს არის ქალის სამკაულო. ღვთის წინაშე ეს ასეა. მე არ ვამბობ ამ ქვეყნის წინაშე, ამ ქვეყნის წინაშე ყოველთვის სამწუხაროდ ქალი აღიქმებოდა როგორც ობიექტი. ქრისტიანობა მე შეცვალა. ქრისტემ თქვა, რომ არცა მამაკაცება, არცა დედაკაცება სასუფეველში. ყველანი იქნებით როგორც ანგელოზი. ქრისტემ შეძინა ქალს ღირსება, გაუტოლა მამაკაცს და უთხრა, რომ აი ამ წრფელი გულით იმსახურე შენ ჩემს წინაშე. სამწუხაროდ დღეს ხედავთ ისე უკან დაბრუნებას. იქიდან საიდანაც ქრისტემ ხალი გამოიხსნა, სამწუხაროდ ისე ვიქმნის. ისევ პიროვნებიდან ობიექტამდე უნდა რომ დავიდეს და თან ეს უხარია, სამწუხაროა ეს არის. ერთმა შეგვაძლებინოს ყველას ერთად, რომ ჩვენი მომავალი თაობა სწორი ფასეულობებით გავზარდოთ. ავუხსნათ, რომ ფიზიკურობა არის მეათასე ხარისხოვანი. ძალიან მალე წარმავალი. რომ მათი მთავარი ღირსება ის კი არ არის, რომ ლამაზი სხეული აქვთ. არამედ მათი მთავარი ღირსება ის არის, რომ ლამაზი გული აქვთ. აი შეგვაძლებინოს უფალმა და ჩვენი ქვეყანა მხოლოდ მაშინ გადარჩება. სხვა შემთხვევაში დაღუპული იქნება და განწირვა. ერთმა დაგლოცოთ და გაგვართ.